მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ჯეო ზახიდი. ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო მაინკრაფტს ბროლტუბთან ერთად. ნუპ. გესალმები. ხო და მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო ცოტა ყველამ დალაიქით გამოიწერეთ. ჩემი არხი ასევე ნუბის არხი მეგობრებო. მოდი თავაგროვოთ აი ამ ვიდეოზე ზუსტად 1 დღის განმავლობაში 1500 ლაიქზე. ეხავე მეგობრებო, ხუთ წამში ყველამ დავალაიქოთ და გამოიწოთ. აბა უნახოთ თუ მოასწრებთ, თუ მოასწრებთ კომენტარებში და წერეთ პლუს 1 ლაიქი, ასე რომ წავიდა 5 წამი. 5 4 3 2 1 0. მედია მოასწრეთ დალაიქება და არხის გამოწერა. ესე იგი კიდევ გამოვედით მეზობელი და მეგობრებო და დავინახეთ აი ასეთი მაიმუნობა. ხო და მოკეთ მეთქი, უნდა გადავიღოთ ეგრევე ნუბ ვიდეო და ნუბი ჩამოვიდა. ნუ მოდი, მოდი წავიდეთ. ნუ სადა ხარ? მე ნუბი არ გველაპარაკება რა, გაებუტოს. აუ პირეში დასაუბრე. აუ რატო ძმაო, რატო? ა მითხარი, აბა რატო? არა დისლაიქია. აუ სიო მეგობრებო, აი ეგრევე, აი ხა სანამ არ ალაიქებთ, მანამდე არ მივიდივართ. სიო დალიქთ, ხო ველოდებით, ხო ველოდებით. ნუ სანამ არ დალაიქებთ, მანამდე არ მივიდივართ. კაროჩი დალაიქით ძმაო და არხიც გამოიწეთ რა. სიო ველოდებით ძმაო, აი ეს სანამ დალაიქებთ აკავართ. მედით ძმაო დალაიქით გამოიწეთ, მანამდე თორე არ მივდივართ. სიო ეგ არის, გავებუტეთ. დავალაიქეთ ხავე მეგობრებო ყველამ. უცებ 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 ლაიქები ნახო, ნახო 1000 1500 ლაიქი ნახო უცბად. მგონი დალაიქი წამოდიე. აი ლაიქი დაწერე. აჰა, სიო აი ლაიქი დაწერე კიდევაც მეგობრებო ნუბმა. წამოდი. ლაიქ, აი ძმაო, პირდაპირ ლაიქ. წამოდი, წავიდეთ პირდაპირ, ჩემი კაი. დავაი, let's go. ეს ერთი. ვახ. წახვიდი? ძალიან წავედი. წავედი. დავაი, let's go. ნახოთ, სად მიდის აი ეს მაიმუნური გზა, მეგობრებო. აუი, დაინტერესებს. დავაი, 1 2 ნახე რა, ჩქარა დავდივართ. ოპა, აქედან მე. ის კეთებები არის. აუ, შეი, ვინ არის ეგ მაიმუნი? დავაი, აქედან ასე. ზიგზაგებით უნდა გაიაროთ რა, კაროჩი ამას გვეუბნება. წამო, წამო. მოდი. ოპს, პაუნახოთ მე გობრებო და ეს რა არის? რა არის? აქ შემოდი, ბიჭო, ამას შეხედე. ვის საფლავში მოვედით ასე? ესენი ტური სპიკერმენის არის? ვაიმე, ეს გამოვიდა, ბიჭო, ეს რომელია? ანა ირეთქა კამერამენი ვერ ხედავ? კამერამენი მოვიდა მეგობრებო, გავანადგუროთ ჩემი. რანაირ ეს გამოვიდა? ძალები აქვს ამას? რაღაცა იცის უეჭო. აუ ჩემი, კაი გავანადგუროთ მეგობრებო, ეგრევე აი ეს მაიმუნი. მიდი, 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 მოკოტი. დავაი. ცოტა გადაგვჭა, ცოტა გადაგვჭა. აუ ძალიან გიგანტია ბიჭო, ჩვენზე რამდენჯერ დიდია მაიცას? იო. ეგ არის გავანადგური, ჩვენ ცნობები ხო არა ვართ, ძმაო, ეგრევე გამოვიყვან. წერაქვით ამოთხარი, აბა. აგი, აგი, ერთი აქა. ვო! ვაი, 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 ყველა რატო გამოუშვი? ვაი, მე პატარები მოდის ჯერ. პატარები გავანადგუროთ, ამათ ძალიან ცოტა სიცოცხლე. დიდები ვერეტები. დიდები ვერეტებიან. კაროჩე, ესენიც კამერამანებია, ხო? ეს რომელია, აი? პიკერმენები. ეს აი ეს რომელია? იგორ ვიცი. ეს რომელია, მეგობრებო, თუ იცით კომენტარებში წერეთ. ხო, იმენა ეს ძალიან სერიოზული ვიღაცა არის. ეს დაწერეთ კომენტარებში, თუ იცით მეგობრებო, ვინ არის ეს მაიმუნი. დავაი, გავანადგუროთ ჩვენ კიდე. მიდი ძმაო, ბოლომდე მიაწექი. ვაი, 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 ნახე როგორ მომზდეს, ე. გადი შენუბო. მიდი, ეგრე. ნუ დამეხმარე, ნუ თორე დამბრიდავენ ესენი. ძალიან ძლიერი. შენ ქეშცერი მეoverline. შენაგეს მოუგე. ვერ მოუგებთ ძმაო ამებს, ძალიან ძლიერები არიან. ძალიან ძლიერები არიან გეუბნები. მიდი შეძლე. შეძლე ფუჭი არიან, რა არის საშეფერი. სიო მაშინ გავანადგურო. წამოდი. მოკოდით ბიჭო. ვახ, სამივე ერთად მოდის, მან და არავინ არ მოგზდებს. სადახარ რავი, წახვედი ვაფშე ხაგან და რა მიბო. წავში აგინ. ყავში უნდა მოკლათ, აბა ეგენი როგორ მოკლათ? დავაი, ეს ერთი მოკვდა მგონი თუ არა? ჯერ არა, ცოტა, ცოტაც და სიო. ნოვები არიან. ცოტაც და განადგურდებიან ჩემი. დავაი, იდი. ვახ, ერთი. ერთი მოკვდა. ერთი მოკვდა, ბიჭო, რამდენი სიცოცხლე გაქ მოკვდი? შენუბო, შენ რომეს ვესროლო, ამას უფრო ნაკლები ექნება ალბათ, მეგობრებო. აჰა, მოკვდა. სიო, ეს რომელია? დაწერეთ კომენტარებში, ძალიან დამაინტერესებს. ვინ არის? საიდან მოვიდა? ნუ ვიცი, რომელია, მეგობრებო, და რა ვიცი, ვინ იცის, აბა?
საიდან შემოიპარა ამან? აა შეიძლება მომო ახალი რაღაც იქნება ეს? შეიძლება. გამოვიყვანო წამოაბა კიდე. სტაროვა. ოх, ეს პატარა, ნახე ეს პატარა კამერამანიე. აა ეს TV მენია თუ კამერამანია თუ ვინ არის ეს? ვიღაც გიჟი. ვაი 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 ვაი. იტით. განათკურდით. სპიკერმენს ესრი შენ? პატარა TV მენს. პატარა TV მენს და ვაი. ოი, მინა ეს ვინ არის ძმაო? გადი. გადი პირდაპირ ძმაო. სია უცებ იარაღები უნდა შევცვალოთ მეგობრებო, თორე არ გამოდის 1 2 1 2. ოფს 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 ოფს. ოფს ეგარი. აუ ხა ყველა უნდა დავალაიქოთ რომ მეგობრებო, გათენდეს ჩემი, კაი და წვიმა გაითიშოს მეგობრებო. თქვენ ლაიქებზე ვართ დამოკიდებული, ხა ყველა დავალაიქოთ და გამოვიწევთ არხი მეგობრებო. აბა სიო ეგარი. შეძლეს ჩემებმა, შეძლეს ძმაო. დავა ესენი გავანადგუროთ, ესენი გავანადგუროთ. პატარა, მაგრამ ძალიან ძლიერები არიან რა მეგობრებო. პაცაი დიდი ხელებია, კიდე ვიდავი თავში. მინა ძალიან ძლიერები არიან. მოკოდით თქვენ უბებო. მოკოდით მეთქი. მოკოდი მეთქი. ეს პატარა უნდა მოკლა იმენა ეს TV მენია თუ ვინ არის. დავაი, იდი. ოх. ესეც რომ მოდის მაქედანი მენია. ოღონდ ძალიან ძლიერები არიან, აუ ბიჭური. ძალიან, ხო, ძალიან ძმაო. მოდი თუ აღიაროთ, მეგობრებო, ძლიერები არიან ძალიან. აჰა, მოკდა ეგ პატარა. ეხა ესენი დარჩა. თქვენც უნდა მოკდეთ, ესეც მოკდა. ესეც უნდა მოკდეს ძმაო, მალე, პროსტა იმენა ძალიან მალე. ვერ კვდება იმენა, არ კვდება, რაღაცა იცის და არ გვეუბნება. კაცები იცის ამ. შევჭამოთ. უცებ იარაღები ავიღოთ. 1 2 3 4 5. ეგ არის. რა ვერ მოკალი ძმაო, მე უნდა დაგიხმარო. სიო, მოგითხარი. კაი, კიდე გამოვიყვანოთ აბა აქედან რომლებს გამოვიყვანთ. ოუ, რომ ესენი ძლიერები არიან, ბიჭო, ესენი ვაფშე ძლიერები იქნებიან. კაი, გამოვიდნენ აბა, იქნებ ვიღაცა გამოდის. აცადი აბა, იქნებ გამოდის. შინიათ გამოსული. შინიათ, მინა ჩვენ უნდა შევიდეთ მაინც და მაინც. ვახ, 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 დავიბრიდე, ბიჭო. ჩემი კაი, ძალიან ძლიერები არიან. ძალიან, ძალიან ძლიერები არიან. ნახე, ხუთი ერთდროულად მოდის, იმენა იცავენ ამ საფლავს, თუ რა თემა ვერ გავიგე. ეს საშკაც სკიბი ტუალეტების ის იქნება, თუ რა იქნება? რაცა ეგეთი არის რა, შეიძლება ტუალეტები ვარ გამოვიდნენ მაგას იცავთ. ნახოთ აბა, ეგ უნდა ნახოთ მეგობრებო, ეს ვისი საფლავია, ნაღდათ გვაინტერესებს. ნაღდათ გვაინტერესებს. თქვენ საწეთ კომენტარში თქვენი აზრით ვისია აბა. დავაი. ცოტაც და სიო, აი აგი გიგანტი მოკვდა. სიო, გიგანტი თუ მოკვდა. დაერხათ ამათ. დაერხათ, მოკვდით. პროზე. მიდი ბიჭო, რამ ვერ მოკვდით? რა ძლიერები ხართ? რა არის? რა შეჭამით მასეთი? გარი ძლიერები არიან. ზემოდან უნდა ვისწრო. ნახე, ნახე, შეხედე, შეხედე. მე პროულად ძმაო. გადი. გადით ბიჭო. ასივე ერთად ნუ მოდიხართ. ოფს. რომელს ვესვრით? რომელს ვესვრით? არ კვდებიან იმენი, არ კვდებიან ის მაიმუნები. თავები არიან. თავები რაღაცა იციან, ხო? აჰა, ერთი მოკვდა, სიო. აუ, გადით რა. ეს უნდა მოკლათ ეხა და მე იმებზე უნდა გადავიდე. აჰა, იარაღიც აღარ დამჭა. და აი, ნაის მეკვდები. ფრთხილოთ. ჩაჭახტი იგი. აი, ცა ფრთხილოთ იყავი, ნუბ. იგი ნამ გამანადგურა ნუბმა. სიო, ბოლო 5 იარაღი მაქვს. თუ მოვიგებთ, მოვიგებთ. თუ არა და იმენა ჩემი რა მოხდება ზიერა ვარ. დავაი. ბოლომდე ისროლე, ნუ ბოლომდე არ გაჩერდე ვაფშე. არ გაჩერდე, მიდი. რა ძლიერები ხართ, თქვენ უნდა მოსავებო, მოკვდით. მოკვდით. ნაი რად არიან ესეთი? ბიჭო, სამივე ერთდროულად ვესვრით, მაგრამ არ კვდება სამივე რა. აჰა. სპიკერმე, აჰა, ერთი მოკვდა. სპიკერმენებზე ძლიერები არიან. კონი ძალიან ძლიერები არიან. ერთი TV მენი, ერთი კამერამანია თუ ორივე TV მენი და ისინი. სიო. ე. მეზობელი, რიპო, ბიჭო, მეზობელის საფლავი აღმოჩნდა, ე? მეზობელი მოკლე? წერაქვი მომეცი ერთი წამი რა. ალმასის წერაქვი. მეზობელი რატომ მოკლეს, ბიჭო? ასე არა ვარ, ბიჭო, ეს რომელი მეზობელია?
რა არის ეს ორი ეპიზოდი? აი ღიწერო. მეზობელებს კლავით. რა ჩახტება? გავხაროთ. დაუბიტურება. თქვენ ლაიქები არ დაიჭიროთ, დალაიქეთ ეგრევე და გამოიწეთ არხი. დავაი აბა. შემოდი ხარ? ნუ. დავაი შემო აბა. ოხ, ჩემი ხედავ რა უბედურება ხდება. ოფს. წამოდი. ოხ, ეს რომელი მეზობელია, ბიჭო? მარჯვენა თუ რომელია ყრმავს? ოიმე, ეს რომელი მეზობელია, მეგობრებო? დაწერეთ კომენტარებში, აუციო, თამაშ შეხედეთ. ის ვინ არის, მეგობრებო? მართლა არ ვიცი. ხურის მონტარი. ოხ, ესე იგი, ესეც ამის შინაური ცხოველია? რაღაცა იგი ამბავია ყველაფერი. ნუ დაწერეთ უეჭველი კომენტარებში, მოკეთ აკვასროთ ვიდეოს, თუ მოგეწონთ აუცით დალაიქით, გამოიწერეთ. ჩემი ხინ უბისარღი, გვერდით არის ვიდეოები, მანქანის ვლოგია, ნახეთ აუცით და ბახეთ და ბახო, კარგად.